მოწნა ულეთ დაიჭამა მაუხდება რომ ქალს ბერჯელ მოწნა უნდა რომ კაცსაც ყია უდგეს ბიტონმა მე თუ მკითხავთ როგორც ბებერ მე ქალთანეს გეტყვით ბერჯელ აი მithkwams თავი ბერჯელ მე წადე 1000 ჯურის მუტელ მოწყან 1000 რამე გამოვცადე უგინაც რომ მიტყნაულო თუ დაჭაბოთ ცხენის ხორცი. ახურდება ქალიგული ლამის არის ყლეზე კოჩის. გაგიხრება როგორც რომ დაკახელი თუნდა 20. მაგრამ სექსი ძომა უნდა როგორც სმაში ღინოისა. რომ შეგეძლოთ კიდეს თუნდაც გეხრეულეს მინოისა, დაიზოგე ბოლოხელი გამოდგება წინოისა. Ingushetshi khali mqavda direktori viqav skolis. Mari albat vera tqnavda meki jani mkonda joris. Rusi iqo arashchamda tskhelis khortsa umalavdi. Drohao chemis samda etveps tkmila dulalavdi. Keli game seksis tadda magram zedme tukrzalavdi. Kut jer tqnavdi mekhseze vilalavdi vilalavdi. Ege pedagog. Ise filologia katsi. Ise dumats kargiao. Mokhartuli zeli tskhrisa. Vit viagra vargiao. Eki veravitsi nisa. Ori vertat barga aechem beberqlisat. ეხლა მე გინდა ვიაგრა მაჭვიე, გინდა ცხრილი, როცა აღარ ადგი, აღარ აღიერე, ჩემო ნატყლავი, რა ფნა, უნდა მოიჭირა რა. ვიდეოში წერა, შეგიმეორე დიქტო. დიქტო პონჩი წერა. უნდა მოიჭირა, ბა, როცა აღარ აღიერე.